იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45. სულ მორწმუნე მეზობელი. ისე ცოტა ჩუმად ჩაალაგე, მაინც არ გაგვიგოს იმ ქალმა და იქნებ გავიპაროთ. ვინ ქალმა უნდა გაგვიგოს? ვინდა ჩვენმა მეზობელმა თორე შემოვარდება და ხო იცი მაგის სრუტმანების ამბავი, შავმა კატამ გადაგირბინა, ფულს ვერ იშოვით, ცუდი სიზმარი ვნახე. ისედაც მთელი დღე ჩუმად ფეხაკრებით დავდივარ და მეტი ჩუმად რა გავქნა ვერ გავიგე რა. ანა! გეუნებოდი? ანა, გააღე კარები. მიდი ახლა. ანა, გააღე კარები, ანა! ანა, გააღე კარები, ანა! კარგი ძნელი იდეიდა. ვაიმე! როგორ არ ხარ შვილო? სად მივდივართ? სად მივდივართ? რა მოხდა? რა მოხდა შვილო ანა? რანაირი სმენა ხომ მშვიდობაა? კი, საიდან გაიგეთ რომ მივდივართ სად? გული აი ბაგაბუგი გაუდის გული, ვერ არის რაღაცა კაი ამბავი. სად მიდიხარ შვილო, რა ხდება? საიდან მიხვდით რომ სადღაც მივდივართ? რანაირი სმენა გაქვთ და როგორ რაღა სმენა შვილო, მთელი დღე გისმენდით, მთელი დღე ფეხაკრებით როგორ დადიოდით გისმენდით შვილო, მაგრამ აი ეს მეიკა როგორც კი და შეკარით, ეგრევე მივხვდი რომ სადღაც ძალიან დიდი ხნით აპირებდით წასვლას. რა ხდება შვილო? მაინც და მაინც ხომ მშვიდობაა? ჩანთის მეიკა რო იყო, საიდან მიხვდით? არა, ეგრევე მივხვდი ჩანთის მეიკა რო იყო, იმიტომ რომ ამას დუტის კურტკის მეიკა გაფუჭებული აქვს და შარვლის მეიკა კიდე ერთი თვე არის არ ამოწეულა და არ ჩაწეულა. ხომ მკურნალობთ? ხომ მკურნალობთ ამის ამბებს? ჰა? ხო ვაგრძელებთ მკურნალობას შვილო, იმიტომ რომ ვერ არის კარგად ესეც. მე ხო ვიცი. არ ინერვიულოთ, არ ინერვიულოთ, დაბრძანდით. ეტყობა სიჩქარეში ის ჩუსტები შეგშლიათ. არა შვილო, არ შემეშალა, ეს უბრალოდ მარცხენა ფეხზე ავდექი დღეს და მარცხენა ფეხზე რო ავდექი, ეგრევე თავი ჩამოვარტყი საწოლს. თავი რო საწოლს ჩამოვარტყი, ეგრევე სისხლმა დაიწყო დენა. მერე ჩამორტყმის დროს ეგრევე ტელეფონი ავარდა ზევით და ჩემულთან დაირეკა. ჩემულთან რო დაირეკა, მივხვდი რომ რაღაცა ცუდი ამბავი იქნებოდა და სპეციალურად ჩავიცვი მარცხენები რომ აურიო, ფეხს ვატყუებ. ფეხს ვატყუებ. რა ხდება შვილო, ანა დამელაპარაკეთ შვილო, უცხო არა ვარ. რას დაწოწიალობთ, რატო ხართ ატეხილები ესე, სად მიდიხართ? დაეტიეთ სახლში და შეირგეთ ეს ახალგაზრდობა, ხო შეიძლება აი, არ ინერვიულოთ. ეს ჩემია მოგიტანთ, წყალს დაგულაობთ, ჩამოვასხამ წყალს დაგისხამთ. წყალი არ მოდის, ანა შვილო. ეს რატო ცუდი სიზმარი ვნახე დღეს დილით წყალს მოუყევი და ერთი კვირა წყალი არ იქნება. აა. ცუდი სიზმარი. აი ახლა პირი მიშრება. ვერა ვარ კარგად. არ ინერვიულოთ, ხო. მოდი აქ კობა. მოდი აქ კობა. როგორ ახარ შენ შვილო, აბა დამელაპარაკე. კარგად, რა ვიცი, რა მშვენივრად ვარ. შუბლი რატო გაქვს გაყინული, კობა? შენც ვერ ახარ, რაღაცა კახექსიისკენ მიდიხარ. არა, რაღაცა თითქოს ჩრჩილი გაქვს შესეული და თმა შეგიჭამა, შვილო, რაღაცა 72%-იანი საპონი მაინც გადაისვი. რატო მივდივართ, რა ხდება ეხლა, სად მივდივართ? მე ვიცი მანდ რა ამბავიც არის. მე ესე ვფიქრობ, რომ ვითომ შესალოცად მიყავს ეს შენი ცოლი და თან იტყუები, რომ ვითომ დასასვენებლად მიდიხართ. რა ხდება, შვილო? რას ლაპარაკობ, რა შესალოცად, რაც უნდა ჩემ ცოლს შელოცვი. არა, როგორ არ უნდა, კობა, როგორ არ უნდა, მითხარი შვილო, უცხო არა ვარ მე ეხლა შენთვის და ყველაფრის აზრზე მინდა რომ ვიყო. რა ამბავი არის? რა გაგვიჭირდა ბავშვს, რა პრობლემა აქვს? მითხარი. აი ეხლა პირი მიშრება, ხელები მიკანკალებს, რაღაცა ცუდი ხდება ამ ოჯახში. არაფერი ცუდი არ ხდება, საიდან მოიტანეთ ეს ყველაფერი? ყველაფერი კარგად არის, რიგზე. რომელ საათზე იძინებ ღამე კობა შვილო? 12-ზე. აი მანდ არის ამბავი. შენ რო 12-ზე იძინებ, 12-ის მერე შენ ოჯახში ისეთი ამბები ხდება, ბავშვს ისეთი ხმები გამოსდის პირიდან, რომ საშინელი. არ ვიცი, აი მანდ რაღაცა მგონია რომ შენ ცოლს რაღაცა შავი სულები თუ შავბნელი სულები აყავს დატაკებული და შეჩენილი. ესე იგი, არ ვიცი, რაღაცა ხმები ამოდის ზევით. თითქოს აი როგორ ხმებს გამოსცემს, იცი, ან აი აა ესე აი ირყება, კობა, ირყება საწოლები კორპუსი, თითქოს რაღაცა აი ჯაგაჯუგის ხმა ისმის, თითქოს აი ესე, აი ირწევა ყველაფერი, მგონია რომ უნდა ჩამოინგრე შვილო, ჩამოინგრე ზევით ჭერი, თან ეს ხმა, თან ეს ჯაგაჯუგი და მერე ბოლოს ყველაფერი ჩუმდება. აი მერე უკვე სიჩუმეა. აი მგონია რომ მანდა გვაქვს ზუსტად პრობლემა, რომ ამ ბავშვს რაღაცა შავბნელთან გვაქვს საქმე. მე ხო ვიცი არა. არა, რა შესალოცად. უბრალოდ შვებულება ავიღე და დასასვენებლად მივდივართ მე და ჩემი ცოლი იტალიაში. კი. სადაო? იტალია. ანა. ხო ქალბატონო ნენა. ნათია ხო იტალიაშია? იტალიაშია, კი. ნათია ხო იტალიაშია? იტალიაშია. ვაიმე შვილო. გუშინ ნახე სიზმარი ზუსტად ნათიაზე. მაგას მოუკვდეს ჩემი თავი რომ ვერ დავეხმარე. ვითომ აი ესე იტალიის პარკში მოდიოდა ბავშვი თეთრი საქორწილო კაბა ეცვა, აი ესე აი განავარდებული, გაღიმებული ბედნიერი მოდიოდა და არ ვიცი გვერდზე ვიღაცა ბურუსივით იყო აი ეს ბიჭი, გაიხადა ტანზე ტიტველმა და ეცა ნათიას და დაუწყო აი ესე ჯაჯგური. ცოტა ხანში გამოჩნდა ბიჭების აი ესე ბიჭების ბანდა. იმათ მათ სათითაოდ ნელ-ნელა გაიხადეს ტანზე და რიგ-რიგობით ეცნენ ნათიას და ბურჯგნიდნენ. ბურჯგნიდნენ აი ესე დამიდგა ჩემი ნათია თვალწინ. მიშველეო და ვერ ამჭველიდი. მე ხო ლანდი ვიდექი იქ და ვერ ამხედავდა ნათია. ეს ვაიმე სიზმარში ნახეთ ეს ყველაფერი? სიზმარში ვნახე, მაგრამ დავწყნარდი, იმიტომ რომ ნათიას თეთრი კაბა ეცოდა, სიზმარში თეთრი კაბა ძალიან კარგი არის. აა, თეთრი რაც არ ანიშნავს. თეთრი კაბა თუ კაია, მაშინ ცოტა დაგვამშვიდეთ, კი. მოდი პირზე წყალი შეისხი, მოდი. მოდი გენაცვალე ხელებიც როგორი ჩამომჭკნარია, კახექსიისკენა ვართ, პირდაპირ მიდრეკილები. რა შეჭამთ? სად რა შეჭამთ? იტალიაში კარგი. ეხლა მომისმინეთ, იტალიაში რო ჩახვალთ, პირი არაფერს არ დააკაროთ. აქედან წაიღეთ თუ კი რამე გაქვთ, ჩოთის პურები აქედან წაიღეთ, შვილო. მოხარშული კვერცხი, ყველაფერი აქედან წაიღეთ, იმიტომ რომ გუშინ წინ მოვიდომე შაურმა. გამოვაძახებინე ჩემ შვილიშვილს. როგორც კი ჩავკბი ერთი ლუკმა, მეორე ლუკმა და აი იმან რო დამეწყო მუცელში, აი ესე მიდიოდა და მოდიოდა მუცელი. ამ მეზილა აი აქ ამოვიდა მუცელი. რაღაცა ვიეჭვე. რა ხდება? ჩავხედე შაურმას და როგორც კი ჩავხედე ხუთი ცალი აი ამ ხელა მწვანე ჯადო ამოვიღე შვილო. მწვანე ჯადო ვიღაცას ჩემი სიკვდილი უნდოდა მე ხო ვიცი ამიტო არ ენდო შვილო. არ შემიძლია რა ამ ქალის ცრუ მწვანეების მოსმენა. თავი არ მწვიდო რამე თავის წველი ქივირის წამალი მომეცი რა. კაი, იქ დევს ხო იცი და აიღებ შენ კიდე. რა მტკივდაო? თავი. სად აგტკივდა კობა თავი? მარჯვნივ, მარცხნივ, ქვევით თუ ზევით? ზევით, შუაში, მუშჩუბლი. ვაიმე წინა ნათხემში. აი ამ ადგილას კობა. თავის ტკივილი შვილო ხო იცი რომ ესე არ მოდის და თავის ტკივილი საიდანღაც მოდის და საიდან მოდის? მოდი მივყვეთ, თავის ტკივილი მოდის ხერხემლიდან, რომელიც გადასცემს ცენტრალურ ვაიმე ნერვულ სისტემას, რომელიც ეს ცენტრალური ნერვული სისტემა პირდაპირ ურტყავს მენჯებს, შვილო, მენჯებს და მანდ უკვე ჩაითრია კვერცხები ბოლომდე. და კვერცხი რო ჩაითრია, მანდ უკვე ფილტვები ურტყავს ეგრევე. ვაიმე, სასწრაფოდ ფილტვებიდან წყალია ამოსაღები. თითო ფილტვიდან 10 ლიტრი. სასწრაფოდ იზრაელი. იზრაელი თავის კი რატო უთხარი? ეს ქალი გამაგიჟებს მე. მერაბასთან დამარეკინებ. მანდ მორისამყავს ჩემი დამეხმარება. სასწრაფოდ, მე ხო გითხარი ანა რომ ეს ბიჭი მისახედია მეთქი და ჩემ ნევროპათოლოგთან ნათიასთან უნდა წასულიყავით. ნათიამ დამაყენა ფეხზე. დამაყენა ფეხზე გამომაჯამრთელა აბსოლუტურად. დამავიწყდა, რო წამო. აღარ მინდა თავის ტკივილის წამალი რა. ეხა მინდა ან დანა, ან იარაღი, ან ეს წავიდეს აქედან, იმიტომ რომ არ ვიცი რას ვიზავ. ნახე, ნერვული შეტევა აქვს. ვაიმე რანაირად მეტყველებს, ნერვული შეტევა აქვს. გეხვეწები შვილო, დაწყნარდი, სწრაფად ისუნთქე. სწრაფად მე გამოვიძახე სასწრაფო უკვე. მოდიან ფსიქიატრიდან მოდიან, მე ვიცოდი რომ ამას პრობლემები აქვს, მაგრამ არ შეგეშინდეს, ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად იქნება. წყალი მომიტანე, ნათია. აი მოვიდნენ. არ იყვირო შვილო, არ გინდა. გამარჯობათ. გამარჯობათ. მოხვედით, ვერ არის კარგად პაციენტი. სასწრაფოდ ბიჭი ცუდად არის. აბა პაციენტი რომელია? სასწრაფოდ იზრაელი. აი ეს არის ბიჭი. ეს არის პაციენტი. პაციენტი არის ჩათრეული აქვს წინა ნათხემი, მე გეტყვით დიაგნოზს, წინა ნათხემი, საკვერცხეები, თირკმელები, ყველაფერი ჩათრეული, ყელტერფიანობა. ყელტერფიანობა, რომელიც ურტყავს პირდაპირ. ურტყამს, გეხვეწებით რა, ვაიმე ვერა წყალი გალიეთ რა. ეს არის პაციენტი. ეს არის პაციენტი, კი. ეს არის პაციენტი. ესა ქალბატონო, ერთი წამი აქ არის ნერვიულობ, ცხენით კარგია იტალია. მობრძანეთ ერთი წამი. აქეთ მობრძანეთ ერთი წამი. ერთი წუთით. წამობრძანეთ. ერთი წუთით რა, ხელი გამიშვით. ხელი გამიშვით. ერთი წუთი მე გინდა ქალბატონო, ერთი წამი წამო. რომელი ხელი გტკივათ? მარცხენა ხელი. მარცხენა? დიახ. მარცხენა. რატო გტკივათ? საიდან მოდის? იმიტომ რომ ბრტყელი ტერფი და ჩვენი კირბე ქალბატონო მოკიდე ხელი ბიჭო. მოკიდე. ჩემმა ნათია ექიმმა დამაყენა ფეხზე. ყურებიდან შვილო ვერ ახარ კარგი ხელი გამიშვით. მოგხედავ. ხელი გამიშვით შვილო. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.